ოზურგეთის გენდერული საკონსულტაციო საბჭოს წევრებმა კოლეჯ ჰორიზონტში ფოკუს ჯგუფთან შეხვედრა გამართა. Გენდერული საჭიროებების შეფასება ადგილობრივი განვითარების კონტექსტში. ფოკუს ჯგუფმა სპეციალურად მათვის შედგენილ კითხვას უპასუხა. Სოციოლოგიური გამოკითხვა მიზნად ისახავს გაარკვიოს, რამდენად არის ინფორმირებული მოსახლეობა ადგილობრივი თვითმმართველობის ბიუჯეტის პროგრამების შესახებ. Რა საჭიროებები უნდა იქნას გათვალისწინებული ადგილობრივი ბიუჯეტის შედგენისას, რა ღონისძიებები უნდა გაიმართოს მოსახლეობის სოციალური მდგომარეობის გამოსასწორებლად, გამოკითხვა გენდერული ნიშნით ოჯახში ქალზე ძალადობისგან დაცვის საკითხებსაც მოიცავდა. ძირითადად ეს შეხვედრები მიზნად ისახავს ახალგაზრდების ჩართულობას სხვადასხვა პროექტებში და ძირითადად როგორც გენდერული საბჭოს წევრები, ძირითადად გენდერულ თანასწორობაზე გვექნება საუბრები, ოჯახურ ძალადობაზე და ასე შემდეგ. ანუ სხვა დანარჩენ მსგავს პროექტებთან დაკავშირებით კიდევ სხვა თემები ან განხილვები ამ შეხვედრას. გვაქვს ესეთი ფოკუს ჯგუფები, რომელიც დავდივართ და ინტერვიუს ვაძლევთ ბავშვებს და იმათი ხედვა არის ძალიან საინტერესო. ნუ დღეს რა ხდება, შექმნის სიტუაციასთან დაკავშირებით, რა პროგრამები მუშაობს მუნიციპალიტეტში, თუ არიან მაგალითად მუნიციპალიტეტის ბიუჯეტის დაგეგმვის დროს ჩვენი ახალგაზრდები ინფორმირებულია, ან რატომ არ არიან და რა შეიძლება მივიღოთ აი მათი ჩართულობით ბიუჯეტის შედგენის პერიოდში. ძალიან საინტერესოა ძალადობის შესახებ ინფორმაცია მათგანაც მივიღოთ და მათგანაც კითხვები იქნება. მსგავსი ტიპის შეხვედრებს ოზურგეთის გენდერული საკონსულტაციო საბჭოს წევრები კვლავ გამართავენ და მასში სხვადასხვა სოციალური ჯგუფები მიიღებენ მონაწილეობას.